მაღალ ტახტრევანზე იჯდა მამა ღმერთი. თეთრი ღრუბლები ეწყო ბალიშებად. მყინვარი შამბლად ედგა, შიგმზე სანთლად ენთო და ხალხს ელვის კვერთხით სურვილს ანიშნებდა. წყალობა უფლისა თურმე ყველას მისწვდა. მიწის ყველა მკვიდრი თავისთან შეჰყარა. გაშლილ ხელის გულზე ედო დედა მიწა, რომ კაცთა მოდგმისთვის გაეყო ქვეყანა. მის წინ რიგში იდგნენ ზანგნი თუ არაბნი, ფრანგნი თუ ვინ მოსთვლის ღვთისნებას მინდობილდ. ზოგს ველი არ გუნა, ზოგს მთების ქარაფი, ზოგს ცხელი უდაბნო, ზოგს ვრცელი მინდორი, ზოგს მთა მოუწია, ზოგს მთის კალთები. უფლის განაჩენი არ იყო სადაო, მაგრამ ამ გრძელ რიგში არ ჩანდნენ ქართველნი. რიგი და ქართველი საიდან სადაო? და როცა პირწმინდად დარიგდა მთავარი, გოჯიც კი მიწისა არ დარჩა უბრალოდ. უეცრად ჩვენები სად იყვნენ, სად არა წარუდგნენ და ჰკითხეს, ჩვენ რა ვქნათ უფალო? მიწის ამზომველნი სულს ძლივს ღაღაფავდნენ, ფრიად დამაშვრალი გახდათ, თვით მეუფეც განსვიფრდა. ვინ ახართ? სად ახართ აქამდე? მთელი დედამიწა გავყავ მე უკვე. ქართველნი გახლავართ, გავშალეთ ნაბდები, შენი სადღე გრძელო თასებით დავცალეთ. რიგს ხინი ვარჩიეთ, გაქეთ და გადიდეთ და დაგვაგვიანდა, ჰე ღმერთო მოწყალევ. დავლოცეთ შენს მიერ შექმნილი სამყარო, მეუფევ მაღალო. და რადგან ეს მიწა ყველას გაუყავი, ცუდი თუ კარგი კუთხე გაეცი მთლიანად. რა უყოდ, ნუ სწუხარ შენ, კარგად იყავი, ოღონდ დაგვიცალე ეს ერთი ფიალა. ალპებად, ანდებად თუ კავკასიონის მთებად, აიწიენ წარბები შეკრული. სად დაგაბინაოთ, არ არის სიოლი, ასეთი ლამაზნი, მამაცნი, ერთგულნი. სულ ყველა გავეცით, ბილიკიც, ჭიუხვიც, მარტო დავიტოვე პატარა წალკოდ. იქ კალთა დავბერტყე სიტურფის, სიუხვის, საჩემოდ სამოთხის ხეხილით ვამკობდი. მე ჩემთვის მინდოდა მზიური ქედები და რადგან მიწის სხვა ნამცეცის არ არის, ზეცაში ვიცხოვრებ, ხოლო ეს ედემი თქვენთვის დამიტმია. დე იყოს ალალი და ასე წაბრძანდა ღმერთი ცათაშინა და ჩვენ დაგვიტოვა ღვთიური მთავარი. მიტომ საქართველოს რა არ გააჩნია, ქუხს მისი სიტურფის, სიუხვის ამბავი.